გოემიო წარმოგიდგენთ. Levan Kobiashvili, საქართველოს კულინართა ფედერაციის პრეზიდენტი და რესტორან მეამას ბრენჩი. Არის პროფესია, ასე ვთქვათ, მე არ ამირჩევია. ეს იყო შემთხვევითობა და შემთხვევით მოხდი ამ სფეროში, თუმცა მოდი ასე ვთქვათ, ჯერ თვითონ და მერე მეავირჩიე ეს პროფესია. Კომუნისტურ საქართველოში მე ვფიქრობ, რომ ეს კარგი мотиваციაა ყველა მზარე ქართველი მზარეულობისთვის. Უდიდესი მნიშვნელობა პროფესიონალური განათლებას, იმიტომ რომ განათლების გარეშე სამზარეულოს, ქართული სამზარეულოს წინ წაწევა უბრალოდ შეუძლებელია. ამიტომაც არის ხოლმე, რომ კარგი იქნება თუ ხშირად სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილ ადამიანებთან ერთად უფრო მეტი და ხშირი ურთიერთობა გვექნება ყოველას, რათა ჩვენც ვისწავლოთ, იმათაც გვასწავლო და ერთმანეთი აი ესე კარგად ავწიოთ მაღალ დონეზე სწავლა, კულტურა და ასე შემდეგ. ქართულ კულინარიას მსოფლიო ასპარეზზე აქვს უდიდესი პერსპექტივა და კარგია, რომ ნელ-ნელა იწყება ამის აღმავლობა და მე ვფიქრობ, რომ ერთი დღეს იქნება და როგორც ვულკანი ამოაფქვევს ხოლმე, ისე ამოიფქვევა ქართული კულინარია მთელ მსოფლიოში. მე ამის ჯერა და ეს ისე. იდეალური კერძის შესაქმნელად აუცილებელია და მნიშვნელოვანია პროდუქტის ხარისხი და რა თქმა უნდა ის გამოცდილებაც ამ ყველაფერთან ერთად რაც წლების განმავლობაში გროვდება.